ზის ხსოვნის საღამო გაიმართა ღონისძიებაზე. აკადემიკოსებმა სიტყვით მიმართეს დამწრე საზოგადოებას გაიხსენეს და ისაუბრეს გურამ შარაძის ღვაწლსა და შემოქმედებაზე. ღონისძიების ბოლოს მონაწილეებმა გურამ შარაძეს სხვადასხვა სატელევიზიო ინტერვიუდან ამონარიდები იხილეს. გურამ შარაძე იყო ერთ-ერთი უპირველესი ადამიანი, დიდი მეცნიერი, საოცარი მეცნიერი, 41 მონოგრაფიის ავტორი. მთელ მსოფლიოში მოტებული დავლილი ბიბლიოთეკები, რაღაცები, ხელნაწერები, ყველაფერი, ეს არის უმაღლეს დონეზე ნამუშევარი და მე გული მწყდება, რომ დღეს ის არ არის ცოცხალი. ბატონი გურამი გახლდათ საზოგადოება შესანიშნავად მოეხსენება, მაგრამ მე ამას სიამონებით გავიმეორებ კიდევ ერთხელ. ძალზე მრავალმხრივი პიროვნება, რომელმაც ბევრი რამ შეძინა ეროვნულ კულტურას, ეროვნულ მეცნიერებას, რომელიც ღრმად იკვლევდა ფესვებს, რომელიც ეხმიანებოდა ძალზე მწვავედ და ძალზე პრინციპულად თანამედროვე პრობლემებს და ყოველთვის გამოხატავდა ეროვნულ ინტერესებს. მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის ამ ხელაყურადღებისთვის, ასეთი დაფასებისთვის, ასეთი პატივისცემისთვის, რაც გურამ შარაძის მიმართ გამოიჩინეს და იჩენენ. ახალი ამბები სურდა თარგმანს ლეკე ჯაფუშვილი უძღვებოდა მომბე 18 საათზე.